მოგესალმებით, ვიდგოგა TV-ზე. Астрологи Михаил Сагарели საზოგადოებას საფრთხილებს, რომ ოქტომბრამდე ძალიან რთული პერიოდი იქნება ნებისმიერი ზოდიაქოს ნიშნისათვის. Თავზობ თითოეული ზოდიაქოს ნიშნის მიმოხილვას. Машасе ვერძი. Თავს ძალიან კარგად ვერ გზნობ, თუმცა ეს არნიშნავს, რომ საქმეს ვერ გააკეთებთ პირიქით. შეიძლება ძალიან კარგი მატერიალური დივიდენდებიც მიიღოთ და მატერიალურ საქმიანობაში ჩაერთოთ. ოღონდ ერთი თხა უნდა შვიდზე გაზომეთ და ერთხელ გაჭერით. კარგი იქნება, თუ არ გადაუხოთ აღებულ გეს. ეს არ არის ამთვის ყველაზე კარგი პერიოდი. ამიტომ ახალ საქმეებს და პროექტებს ახლა ნუ დაიწყებთ. ამისთვის საუკეთესო დრო ჯერ არ მოსულა. ეს იქნება 23 რიცხვის შემდეგ. Куро. Сизармацестан ერთად სიჯიუტა მატულობს და არ უნდა დამორჩილება არავისთან პირიქით. Силობს თავისი სიჯიუტა გაიტანოს და არავის დაემორჩილოს. უამრავ კონფლიქტს ქმნის, როგორც სახში, ასევე სამსახურში, მაგრამ ამავდროულად ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელია, ენერგიულია, კარგად შეუძლია იმუშაოს, მაგრამ ასაკლია დიპლომატიურობა, რაც ხელს უშლის. Куроებო, პირდაპირ შუბლი ნუ მიახლით ადამიანს, რასაც ფიქრობთ, თორემ აწყენინებთ. Купи. Ერთ-ერთი დაზობული პერიოდი აქვს. ენერგოტონუსი დაბალია და ფსიქოემოციური არასტაბილურობის გამო შესაძლოა შეცდომები დაუშვას. ამას ემატება სრულსწრაფა და პარტნიორული კონფლიქტების მაღალი ალბათობა. ილუზიების ფერხუში ვარდება და ზღარგადასული ფანტაზია ხელს უშლის პრაგმატულ აზროვნებას და მოქმედებას. არ გირჩევთ გრანდიოზულ განსაკუთრებულ ახალ პროექტებში ჩართვას. ახალი რეფორმების დაწყებას, თუ მაინდა-მაინც 23 რიცხვის შემდეგ შეგიძლიათ დაიწყოთ. კირჩხები. ენერგოტონუსი მაღალი გაქვთ, გადასარევად გამოიყურებით, შეგიძლიათ აქტიური მოქმედება, ინიციატივის გამორჩევა, ბიზნეს სექტორში წარმატების მიღწევა, შემოქმედებითი წარმატებები, მაგრამ საერთო ნეგატიური გამოვლინება აუცილებლად მოქმედებს თქვენაირ ემოციურ ნატურაზე, რაც გამოვლინდება ცოტა გაღიზიანებაში, ეს იქნება ოჯახში ან სამსახურში, და კიდევ გეჩქარებათ, რაც თქვენ საერთოდ არ გახასიათებთ, გინდათ უცბად მიაღწიოთ თქვენს პროექტებს, განხორციელება უწერია და ეს უცებ შეცდომაა. დაეკრტინთ ინტუიცია, საკონტროლით ემოცია და მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ლომი. ბიზნეს სექტორში წარმატების შანსი აქვს და შეიძლება მატერიალური დივიდენდები მოიპოვოს, მაგრამ ადვილად ენდომა ადამიანებს და შეიძლება მოტყუების ფერხულში აღმოჩნდეს. გადაამოწმოს ნებისმიერი ინფორმაცია და მაშინ უფრო მდგრადად და კარგად იგრძნობს თავს. ქალწული. კვირის ფავორიტია, ენერგოტონუსი არნახულად მაღალი, მზე ახლა გადის სწორედ ქალწულის ზოდიაქოს. აქტიურია, ენერგიულია, შრომისუნარიანია, ინიციატივენია, შეუძლია მატერიალური დივიდენდები მიიღოს, პროფესიულად განვითარდეს, მაგრამ მასაც აქვს ერთი შეცდომა, ძალიან პრეტენზიულია სხვათა მიმართ, ასევე ძალიან მომთხოვნი და პირდაპირი, რამაც შეიძლება საპასუხო რეაქციები გამოიწვიოს. სასწორი. ყველაზე ცუდი პერიოდი აქვთ, გაუფრთხილდით საკუთარ თავს. ენერგოტონუსი კლებულობს, ჯანმრთელობა არამდგრადია, ფარული მტრები, ინტრიგები, ყველაფერი თქვენ საწინააღმდეგოდ ორმაგად იქნება აგორებული. მორიელი. მას შეუძლია მოიპოვოს კარგი დივიდენდები, საქმე გააკეთოს, მიდგეს, მოდგეს და ხალხი შეაწუხოს. მაგრამ განსაკუთრებული ლტოლვა აქვს გართობისა და დროს ტარებისადმი, რის გამოც შესაძლოა ფინანსურად დაზარალდეს. შულდოსანი. მისი მთავარი პრობლემა არნახული ამბიციებია. უნდა სხვა მოახვიოს საკუთარ შეცდომებს, რაც შეიძლება გახდეს მთავარი მიზეზი და გამომწვევი კონფლიქტისა, მაგრამ ფინანსურად შეიძლება კარგად იგრძნოს თავი. ხის რქა. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ნიშანი. ენერგოტონუსი მაღალი აქვს, შეუძლია ყველას დაუმტკიცოს, რაც უნდა. მერწყული. ძალიან კარგი გენერატორები არიან იდეებისა, მაგრამ ენერგოტონუსი შემცირებული აქვს და ზედმეც თავიანთ თავზე ნუ აიღებენ. თევზები. ენერგოტონუსი არ არის ცუდი, აქტიურია, ენერგიულია, შეუძლია შრომისუნარიანობა გამოავლინოს, მაგრამ პრეტენზიები სხვათა მხრიდან მათდამი მატულობს, შეიძლება მეგობრების მხრიდან, ახლობლების მხრიდან, კრიტიკის ფერხუმში ვარდება ის, რაც აღიზიანებს და ნერვებს უშლის მას. გაუფრთხილდით ნერვულ სისტემას. ნერვული სისტემა სუსტია, მაგრამ ენერგოტონუსი აძლევს საშუალებას, რომ მეტნაკლებად მშვიდად გაიაროს ეს მძიმე პერიოდი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.